ადრეული და სკოლამდელი აღზრდისა და განათლების შესახებ საქართველოს კანონის ძირითადი პრინციპების გაცნობის თემაზე საჩხერის მოსწავლე ახალგაზრდობის სახლში საინფორმაციო შეხვედრა გაიმართა. შეხვედრის მიზანი სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებებში დასაქმებულთათვის ახალი კანონით გათვალისწინებული მოთხოვნების გაცნობა იყო. შეხვედრა საქართველოს პედაგოგთა და მეცნიერთა თავისუფალი პროფკავშირის პრეზიდენტი მაია კობახიძე და ვიცე-პრეზიდენტი ნათია კორძაძე უძღვებოდნენ. ადრეული და სკოლამდელი აღზრდისა და განათლების შესახებ საქართველოს კანონის 2017 წლის 1 აპრილიდან ამოქმედდება. აღზრდელები და სხვა დასაქმებულები განსაკუთრებით დაინტერესდნენ სამუშაო დღის ხანგრძლივობით, ასევე მათთვის საინტერესო თემა იყო ბავშვთა ოდენობების შემცირება ჯგუფებში და ბავშვთა ოდენობების თანაფარდობა აღზრდელებთან, ასევე მიენიჭებათ თუ არა პედაგოგის სტატუსი აღზრდელებს, რაც ერთდროს უკანონოდ ჩამოერთვათ მათ და რა ვალდებულებებს დაუწესებს სახელმწიფო. ბუნებრივია, სახელმწიფო თავის ვალდებულებას უწყვეტი განათლების განვითარების ხელშეწყობისა ვერ შეასრულებს, თუ ხელი არ შეუწყოს სკოლამდელი დაწესებულებების განვითარებას, ვინაიდან უწყვეტი განათლების უმნიშვნელოვანესი კომპონენტი არის სწორედ საბავშვო ბაღი. შეხვედრა საქართველოს პედაგოგთა და მეცნიერთა თავისუფალი პროფკავშირის საჩხერის რაიონული ორგანიზაციის მოწვევით გაიმართა. მას საჩხერის საკრებულოს თავმჯდომარე თამაზ ნადირაძე, გამგებლის მოადგილეები, ასევე აიპი გაერთიანებული საჩხერის საბავშვო ბაღის წარმომადგენლები, საჩხერის მუნიციპალიტეტის ბაღების მენეჯერები და აღზრდელი პედაგოგები ესწრებოდნენ. ძალიან მადლობელი ვარ, ძალიან ამაყი ვარ. მე ამათთან მქონდა წელიწადნახევრის წინ ტრენინგი, დაახლოებით 60 კაცი მესწრებოდა და ძალიან გახარებულები იყვნენ. იქ ერთმანეთი გაიცნეს, ძალიან დამეხმარა და დიდი მადლობა გამგეობას ამისათვის, საჩხერის მუნიციპალიტეტს, გამომიყო ფართი ამ შეხვედრისათვის. აღნიშნული კანონი აწესრიგებს საქართველოში ადრეული და სკოლამდელი აღზრდისა და განათლების საყოველთაოდ ხელმისაწვდომობას, განვითარებისა და ხარისხის უზრუნველყოფის სამართლებრივ საფუძვლებს, ადრეული და სკოლამდელი აღზრდისა და განათლების დაწესებულებების ორგანიზაციულ სტრუქტურას, ადგენს მათი დაფუძნების, საქმიანობისა და ანგარიშვალდებულებების წესს, აგრეთვე მათი ავტორიზაციის სავალდებულებას. კანონი განსაზღვრავს სახელმწიფო ორგანოების, მუნიციპალიტეტებისა და სხვა იურიდიული პირების და ფიზიკური პირების უფლებამოსილებებს, ვალდებულებებს, ფუნქციებსა და პასუხისმგებლობებს, აგრეთვე სკოლამდელი აღზრდისა და განათლების დაფინანსების პრინციპებს. ჩვენთვის საინტერესო ახალი ინიციატივები, რომელიც გამომდინარეობს ახალი კანონპროექტიდან სკოლამდელი აღზრდის შესახებ, მოგეხსენებათ, ეს საქართველოს პარლამენტმა ამ წლის ზაფხულში დაამტკიცა და მართლაც რევოლუციური კანონპროექტია, იმიტომ რომ უამრავ სასიკეთო ცვლილებას ითვალისწინებს ჩვენი საბავშვო ბაღების აღსაზრდელებისთვის და მოხარული ვართ, რომ სასიკეთო ძვრები ხორციელდება ნამდვილად სკოლამდელი აღზრდის კუთხით. დღევანდელი შეხვედრაც ინფორმაციული ხასიათის არის და კითხვა-პასუხის რეჟიმში მიდის, ეს კიდევ ბევრად უფრო საინტერესოა. კანონის გაცნობის შემდეგ შეხვედრა კითხვა-პასუხის რეჟიმში წარიმართა. პედაგოგთა კითხვები ძირითადად სამუშაო დღის ხანგრძლივობას, აღზრდილთა და პედაგოგთა ბიულეტენის ანაზღაურებას, ასევე ჯგუფებში ბავშვთა რაოდენობის განსაზღვრას შეეხებოდა. თხოვნა იყო მათ მიმართ, რომ სტატუსი მოენიჭებიათ აღზრდელებისათვის, ადრე ჰქონდა, მაგრამ მერე ისევ ჩამოგვართვეს და ვითხოვდით ამას და დაგვიდგა გვერდში პროფკავშირი. მაყოფილი ვართ, ეხლა შექმნილია ესეთი პირობები, მე საკმაო ხანია გამოცდილება მაქვს ამ სფეროში მუშაობის. ვადარებ იმ აი ძალიან ცუდ პერიოდს და რო ვავლებ პარალელს, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი პროგრესია. საჩხერის მუნიციპალიტეტის გამგებლის მოადგილე ოთარომიაძე დაინტერესდა კანონის ამოქმედების შემდეგ, როდესაც სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებას გაცილებით მაღალი სტანდარტი მოითხოვება, მოხდება თუ არა ცენტრალური ბიუჯეტის მიერ მუნიციპალიტეტებში არსებული ბაღების დოტაციური წესით დაფინანსება. მისასალმებელია, როდესაც ახალი ხელისუფლება, ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ, საბავშვო ბაღები მთელი ქვეყნის მასშტაბით გახდა უფასო, მაგრამ მოგეხსენებათ, რომ ეს ბაღები მართვისუფლებით გადმოცემული აქვს ადგილობრივ თვითმმართველობებს. ძალიან დიდი თანხა ჯდება ამ ბაღების შენახვა, ასე ვთქვათ, რა და ჩვენაი მუნიციპალიტეტებს, ასე ვთქვათ, ცოტა უჭირთ ამ ხელა თანხის გაღება. გასათვალისწინებელია ის ფაქტიც, რომ ეს აღნიშნული კანონპროექტი, რომელიც 2017 წლის აპრილში ამოქმედება, ითვალისწინებს ძალიან მაღალი სტანდარტების დანერგვას, რომელიც ასევე უფრო მეტ ფინანსურ რესურსს მოითხოვს. ჩემი კითხვა ამას შეეხებოდა, თუ იგეგმება რამე სახელმწიფო მხრიდან დოტაციის მაგვარი მუნიციპალიტეტებზე და რაზეც მივიღე პასუხი, რომ მსგავსი ტიპის წინადადება განიხილებოდა. მოწვეულმა სტუმრებმა აუდიტორია შეკითხვებს ამომწურავად უპასუხეს. შრომითი ხელშეკრულებები ზოგ შემთხვევაში არის კაბალური და დღესაც შევეხეთ ამ საკითხებს და ვფიქრობთ, რომ აი ასეთ მნიშვნელოვან საკითხებს მოაწესრიგებს
2017 წლის 1 აპრილიდან უკვე კანონის ამოქმედება. ადრეული და სკოლამდელი აღზრდისა და განათლების შესახებ კანონ პროექტი, რომელზეც კომპლექსური მუშაობა 2 წლის განმავლობაში მიმდინარეობდა, საკანონმდებლო ორგანომ განხილვის შემდეგ მიმდინარე წლის 8 ივნისს მიიღო. პროექტის ავტორები არიან პარლამენტის წევრები ეკა ბესელია, გედევან ფოფხაძე და ოთარ ჭრილელი. კანონი ძალაში 2017 წლის 1 აპრილს შევა.